მე ვარ ეკა დემეტრაძე, მსახიობი და მინდა რამდენიმე ქართულ ფილმზე მოგიყვეთ. ეხა იცოდეთ ძალიან რთული დრო არის და კინო საერთოდ ყოველთვის გადარჩენა არის ადამიანისთვის ჩემი აზრით, მაგრამ ამ პერიოდში განსაკუთრებით და ამ რაღაცნაირ ექსტრემალურ სიტუაციაში ძალიან დავფიქრდი ქართულ რეალობაზე და შესაბამისად ქართულ კინოზე, იმიტომ რომ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ ცხოვრებაში კინო არის. დღეს მინდა ვილაპარაკო შემთხვევით პაემნებზე. ლევან კოღუაშვილის ფილმია, მგონი მისივე არის სცენარი. მოკლედ, რამდენჯერმე მაქვს ეს ფილმი ნახე და ეხა რამდენიმე დღის წინ შემთხვევით გადავაწყდი ტელევიზორში გადიოდა და სცენარი არის ისეთი გენიალური და ისეთი სამსახიობო ანსამბლია და ისე კარგად თამაშობენ. თითოეული წამი და სიტყვა აი ამ ჩვენი ქართული ძალიან სევდიანი და თან ძალიან აბსურდული და სასაცილო რეალობის ისე კარგად არის ნაჩვენები. ნამდვილად გირჩევთ რომ უყუროთ და თან ძალიან გულისყურით და აი კარგად ჩაჯდომით საყურებელია ჩემი აზრით ეს ფილმი. გენიალურად თამაშობენ მსახიობებიც, მხატვრობაც, მუსიკა, ყველაფერი არა ჩვეულებრივი. კიდე მინდა მოგიყვეთ ჩემი მეგობრის მოკლემეტრაჟიან ფილმზე, თორნიკე გოგრიჭიანის ფილმზე. თორნიკეს ვიცნობ ძალიან დიდი ხანია, სტუდენტობიდან მოყოლებული და მე ვიცი ის როგორი ნიჭიერი ადამიანიც არის, მაგრამ მართლა არაფრით არ ველოდი თუ ასეთი რეჟისორი შეიძლება და ყოფილიყო. ეს არის ფილმი ანდრო. დაუჯერებელზე დაუჯერებელი ისტორიაა და თვითონ ფილმი ვითარდება ძალიან საინტერესოდ. რასაც ყველაზე ნაკლებად ელოდები ხდება ის ამბები და არის არაჩვეულებრივი ამბავი, მართლა ძალიან კარგად და საინტერესოდ გაკეთებული და ვიზუალურადაც ძალიან ლამაზი, ამიტომ გირჩევთ რომ თორნიკეს გოგრიჭიანის ანდროც ნახოთ აუცილებლად. კიდევ ერთი ქართული ფილმი რომელზეც სიამაყე შემიძლია ყველგან და ყოველთვის ვისაუბრო, ეს არის ნინო ჟვანიას აღლუმი. სცენარი არის ირაკლი სამსონაძის და ესეც მართლა მე ვფიქრობ, რომ არის ერთ-ერთი გენიალური ნაშრომი ქართულ კინემატოგრაფიაში. თავის ყველა პაწაწკი მთელა დეტალით და ფილმში არის ისეთი სცენები, მაგალითად რესტორნის სცენა, ძალიან რთულია ესე გამოვარჩიო, იმიტომ რომ ყოველი სცენის პატარა ეპიზოდიც კი არის აი თითოეული სიტყვა არის ძალიან მნიშვნელოვანი და მსახიობები ისე ასრულებენ, ისე თამაშობენ, რომ აი იშვიათად მინახავს ასეთი ფილმი არამხოლოდ ქართულ სივრცეში. ეს აქაც არ მინდა რომ მოგიყვეთ რა ხდება ფილმში, უბრალოდ ძალიან ძალიან მინდა გთხოვოთ. მე მგონი ხელმისაწვდომიც არის ინტერნეტში ძალიან მარტივად და აუცილებლად ნახეთ, იმიტომ რომ ბევრ რამეზე გაგაცინებთ, ბევრ რამეზე გულსაც აგიჩუყებთ და არ ვიცი, ჩემი მიზანი ამ ბოლო დროს არის საკუთარ თავთანაც და სხვა ადამიანებთან მიმართებაშიც, რომ შევიყვაროთ ჩვენი თავები. ქართველებზე მაქვს ლაპარაკი, იმიტომ რომ გძულს ბევრი რაღაცის გამო ერთმანეთი და საკუთარი თავებიც და არც რწმენა გვაქვს და არც იმედი, რომ აქ შეიძლება რამე კარგი ხდებოდეს და სინამდვილეში ქართულ კინემატოგრაფიაში არის ძალიან ბევრი ძალიან კარგი ნამუშევარი. და აი ამ ძალიან ბევრიდან ეს სამი არის ჩემი ბოლო დროის ფავორიტი. შემთხვევითი პაემნები, აღლუმი და ანდრო.